შემდეგ ქვეყანას კვლავ დაუბრუნდა დედაქალაქი. სახელმწიფოსა და სარწმუნოებისათვის დასწრო ბავშვები. ახალგაზრდები და დახტი ჩვენი იგი. რას ამ თქვენ ეს საიდან იცით? აკადემიის იუნკერებმა გავაცოცხლეთ ის უდიდესი მეფე საქართველოსი, რომელთაც მთელი ქვეყანა ამაყობდა ყოველთვის. რა თქმა უნდა, ბევრი დრო და შრომა ჩაიდო ამაში, მაგრამ დღეს ჩვენ ყველანი ბედნიერები ვართ და ამაყები ვართ, რომ ჩვენ ეს შევძელით და გამოგვივიდა ის ჩანაფიქრი, რაც ჩვენ იუნკერებს, აკადემიის იუნკერებს ჰქონდათ. ჩვენ საკმაოდ მოკლე დროში მოვახერხეთ, რომ დაგვედგა ეს სპექტაკლი. დიდი პასუხისგებლობა იყო, იმიტომ რომ ვანსახიერებთ ისტორიულ პიროვნებებს, რომელთა შესახებაც ბევრი რამე ვიცით, მაგრამ ისინი დიდი პიროვნებები იყვნენ და განსაკუთრებით ეს სპექტაკლი ეხლებოდა დავით აღმაშენებელს, რაც იყო ყველაზე დიდი პასუხისგებლობა ჩვენთვის. მაგრამ ასე თუ ისე მოახერხეთ და გავართვით თავი ამ ყველაფერს. იუნკერებმა ძალიან კარგად გაითავისეს ის სულისკვეთება, რაც იყო მაშინ ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს სამშობლოში. მიხვდით იმისა, რომ ისტორიული წყაროები საკმაოდ მწირად გვიყვებიან დავითის აი მოღვაწეობის დასაწყისის შესახებ, მაგრამ ჩვენ ვეცადეთ, რომ ჩვენი ფანტაზიით გაგვეცოცხლებინა ეს ეპოქა და ჩვენი ფანტაზიიდან გამომდინარე გავაკეთეთ სცენარი და თვითონ იუნკერებმა დაწერეს სხვათაშორის სცენარი ძირითადად. ერთობლივი ნამუშევარია და შემდეგ ვეცადეთ, რომ ეს გადმოგვეცა უკვე სცენაზე.